ამერიკის შეერთებული შტატების მორიგი დახმარება უკრაინას ომში მყოფი ქვეყანა უფრო თანამედროვე სარაკეტო სისტემებსა და საბრძოლო მასალას მიიღებს. შტატების პრეზიდენტმა ნიუ-იორკ ტაიმში ოფიციალური პოზიცია გამოაქვეყნა. ჯო ბაიდენი კონკრეტულ სარაკეტო სისტემას არასახელებს, თუმცა თეთრი სახლის მიერ გავრცელებული ინფორმაციით ირკვევა, რომ უკრაინა ზალპური ცეცხლის რეაქტიულ სისტემებს მიიღებს. ბაიდენის თქმით, შეერთებული შტატების მიზანია დემოკრატიული, დამოუკიდებელი, სუვერენული და აყვავებული უკრაინა იხილოს, რომელსაც თავის დასაცავად და შემდგომი აგრესიის შესაკავებლად შესაბამისი რესურსები აქვს. ჯო ბაიდენი ხაზს უსვამს, რომ შეერთებული შტატები არაპირებს პირდაპირ ჩაერთოს რუსეთთან კონფლიქტში. შტატები არაძლევს უკრაინას ქვეყნის საზღვრებს მიღმა იერიშის მიტანის უფლებას. პრეზიდენტის განცხადებით, ამერიკის ოფიციალური პირები ამჟამად ვერ ხედავენ იმის ნიშანს, რომ რუსეთი უკრაინაში ბირთვული იარაღის გამოყენებას აპირებს, თუმცა მისი თქმით, რუსეთის რიტორიკა ბირთვული იარაღის მუქარასთან დაკავშირებით საშიში და უკიდურესად უპასუხისმგებლოა. ჩვენ ნატოსა და რუსეთს შორის ომი არ გვინდა, რამდენადაც მე არ ვეთანხმები ბატონ პუტინს და მისი ქმედებები აღშფოთებას იწვევს, შეერთებული შტატები არ შეეცდება მოსკოვში მის ჩამოგდებას. მანამ სანამ შეერთებულ შტატებს ან ჩვენს მოკავშირეებს თავს არ დაესხმებიან, ჩვენ არ ვიქნებით უშუალოდ ჩართული ამ კონფლიქტში, არც ამერიკული ჯარების გაგზავნით უკრაინაში საბრძოლველად, არც რუსეთის ძალებზე თავდასხმით. ჩვენ არ ვამხნევებთ და უკრაინას მის საზღვრებს მიღმა თავდასხმების წარმოების საშუალებას არ ვაძლევთ. ჩვენ მხოლოდ რუსეთის დასაზიანებლად ომის გახანგრძლივება არ გვინდა. მე ვიცი, რომ მსოფლიოში ბევრი ადამიანი შიშობს, იქნება თუ არა გამოყენებული ატომური იარაღი. ჯერჯერობით ჩვენ ვერ ვხედავთ ვერავითარ ნიშანს, რომ რუსეთი უკრაინაში ატომური იარაღის გამოყენებას გეგმავდეს. ამის მიუხედავად, რუსეთის რიტორიკა, რომელიც დროდადრო ატომური იარაღით იმუქრება, თავისთავად საშიში და უპასუხისმგებლოა. ცნობილია, რომ ვაშინგტონი კიევს მაღალი მობილობის საარტილერიო სარაკეტო სისტემებს გადასცემს. ამერიკელი მაღალჩინოსნის თქმით, უკრაინისთვის გადაცემული ჰიმარსის სისტემები აღჭურვილი იქნება საბრძოლო მასალით, რომლის მეშვეობითაც რაკეტების გაშვება 80 კილომეტრის რადიუსზე იქნება შესაძლებელი. ეს ჰიმარსის სისტემის მაქსიმალურ რადიუსთან 300 კილომეტრთან შედარებით ბევრად მცირე მანძილია, თუმცა ამისდა მიუხედავად ყველაზე დიდი რადიუსის მქონე იარაღი იქნება, რაც ამ დროისთვის უკრაინას გადაეცა. Weapons transfer shortly after the new outlets report.